Pakistanul a admis advocatul pe acest adevăr om dat sus pare să amarcă niște să amartă suplebașe ezgudă. Matit cum îi dat sus pare stăvari mutme bise să amartă și argamoi gîtreben. Advocatul bizgan marte bide bral de bizpare matim tkit se bulebe bude od gahadar izgan mutme să amartă mutme ta camu gîtru să ușle bulba să ajude agar ce atuala. Advocatul bizt cum îi tăgnișnule mutme bide dat sus pare sus mișlan informații mîm să deble bieqnen. Matiu gan marte bide tăgnișnule gadat scotle bishen bec să amartă negat scotle bis moldeni arakt. Საქართველოს კონსტიტუციის 31-მე მოკლის მეოთხე პუნქტის შესაბამისად, ბრალდებულს უფლება აქვს მოითხოვოს თავისი მოწმეების გამოძახება და ისეთივე პირობებში დაკითხვა, როგორიც აქვს ბრალდების მოწმეებს. მოსამართლის გადაწყვეტილებით, ბრალდებულებს დაუსაბუთებლად ჩამოერთვათ სამართლიანი სასამართლოს ფუნდამენტური უფლება, ადგილი ჰქონდა სხვა უფლებებში დარღვევებსაც, რაც დიდი ალბათობით მიანიშნებს, რომ სასამართლოს განაჩენიც არ იქნება სამართლიანი. Პროცესუალური, ტექნიკური, ესე დაორქმევდი სპეცოპერაციით, მათ ფაქტობრივად დაცვის მხარეს მოგვისპეს უკანასკნელი შანსი სასამართლოსთვის და საზოგადოებისთვის გვეჩვენებია მომხდარის ჩვენეული ვერსია. ის მოვლენების თანმიმდევრობა, ჯამი და ურთიერთდაკავშირებული მოქმედებები, რაც კიდევ ერთხელ ვამბობთ, არც თუ ისე მცირე გამოცდილების ადვოკატები გახლავართ ამ საქმეზე წარმოდგენილი, პრაქტიკაში არ გახლავთ ხშირი. Ამ შემთხვევაში უბრალოდ არის ეს ცხრა პირი, როგორც ხედავთ მოსამართლისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მათ სახელდაგვარებს, მათ ბრალებს და მათ ქმედებებს, მათ მოსამართლისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ყველა პიროვნება ერთგვარში მოხარშოს და გამოიტანოს გადაწყვეტილება მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც არც ერთ ამ პიროვნებას რეალურად ბრალი არ აქვს დასაბუთებული.